ხა მოკლედ როგორც ქალბატონმა თინიკომ აღნიშნა, მე გახლავართ ქალაქ რუსთავის მეშვიდე საჯარო სკოლის ისტორიის მასწავლებელი ხათუნა ვერიძე. და დღეს თქვენ წინაშე მინდა წარვადგინო კომპლექსური დავალება, რომელიც მერვე კლასში განვახორციელე თემა იყო. თემა, როგორც ცნობილი არის, შუა საუკუნეების საკითხი, არაბთა სახალიფო სამიზნედ ცნება იყო ისტორიული მოვლენა პროცესი. რაც შეეხება საკვანძო შეკითხვას, იგი ჟღერდა შემდეგნაირად: როგორ წარმოვაჩინო სახელმწიფო კარისადმი მიმართვაში არაბების მსოფლიო ასპარეზზე გამოსვლის წინაპირობები, მიზეზები, შედეგები და მნიშვნელობა. სახელმწიფოს შექმნის გავლენა ადრეული შუა საუკუნეების პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ ისტორიაზე. რა თქმა უნდა, გქონდა ქვეცნებების და ქვესაკითხების, რომელიც ახლა თქვენ წინაშია წარმოდგენილი, და მინდა პირდაპირ გადავიდე კომპლექსური დავალების პირობაზე. კომპლექსური დავალების პირობა იყო შემდეგი: წარმოიდგინეთ, რომ ხართ არაბთა სახალიფოს შექმნისა და პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლის თანამედროვე, მოირგეთ ამ ეპოქის პოლიტიკოსის, ქართლის ერის მთავრის მრჩევლის როლი და წერილობით წარმოადგინეთ მიმართვა, სადაც არაბების მსოფლიო ავანსცენაზე გამოსვლის მოსვლას ნეგატიურად ან პოზიტიურად შეაფასებს და პოლიტიკურ გადაწყვეტილებათა მიმღებს შესაბამისი ქმედებებისკენ მოუწოდებთ. მიმართვაში ხაზგასმით უნდა წარმოეჩინათ მოსწავლეებს არაბების მსოფლიო ასპარეზზე გამოსვლის წინაპირობები, მიზეზები, შედეგები და მნიშვნელობა, რატომ შეიძლებოდა ჯობდეს ან არ ჯობდეს ურთიერთობა არაბებთან და ვიდრე სპარსელებთან და ბიზანტიელებთან, რა გავლენა ჰქონდა სახალიფოს შექმნას ადრეული შუა საუკუნეების პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ ისტორიაზე. აქვე ძალიან მოკლედ მინდა წარმოგიდგინოთ რესურსები, რომლითაც მოვახერხეთ და გავედით გარკვეულ შედეგზე, რომელსაც მოგვიანებით გაჩვენებთ. ეს არის ვენის დიაგრამა, მაგალითად კონკრეტულად, სადაც ბავშვებმა შეადარეს ქრისტიანული და ისლამური რელიგიები და მათი საერთო და განმასხვავებელი ნიშნები და ხედავთ თქვენ ბავშვების ნაშრომებს. ამავე დროს ბავშვებმა მოახდინეს რუკების ანალიზი და ახლა თქვენ მინდა წარმოგიდგინოთ კონტურული რუკები, როგორ შეავსეს და როგორ იმუშავეს აი ამ რუკებზე. ძალიან საინტერესო არის ზოგადად ბავშვებისთვის კონტურულ რუკებზე მუშაობა და აქ ერთხელ უკვე გაიჟღერა, მაგრამ მე კიდევ მინდა რომ თქვა, რომ ძალიან დიდი მადლობა დიოგენეს გამომცემლობას, რომელმაც ძალიან საინტერესო წიგნი მოგვაწოდა თავის საინტერესო მოსწავლის რვეულით და საინტერესო რესურსებით. აი ეს გახლავთ, აი ეს კონტურული რუკები, რომელიც მინდა რომ მინდოდა რომ თქვენთვის მეჩვენებინა. ამავე დროს აი ბავშვებისთვის რომ მეჩვენებინა, ანუ რაღაცა პროვოცირება მომეხდინა მათი ინტერესის, მე თვითონვე მენტიმეტრზე წარმოვადგინე ესეთი გამოკითხვა. გამოთქვით თქვენი აზრი, ჯობდა არაბებთან გაგვეფორმებინა მშვიდობიანი ხელშეკრულება თუ გვებრძოლა მათთან. ეხლა მინდა გითხრათ, რომ როდესაც აი ამ სამუშაოს ამ კომპლექსურ დავალებაზე უმუშაობდით, მაშინ სკოლა იყო ჰიბრიდულ რეჟიმზე, ვიყავით როგორც ონლაინ, ასევე სკოლო სივრცეში გქონდა საშუალება და ყველანაირად ვცდილობდი, რომ ორივე სივრცე გამომეყენებინა. აი ხა ეს კონკრეტულად გამოკითხვა ჩავატარე მე ონლაინ სივრცეში, შეძლოთ სახშიც ეპასუხათ ამაზე. როდესაც ისინი დაბრუნდნენ, აი როგორც ხედავთ, ეხლა სჯობდა გაგვეფორმებინა ხელშეკრულება, 13-მა გასცა ამაზე პასუხი, ხოლო სჯობდა გვებრძოლა 9. მე საბოლოოდ უკვე შედეგები რო ვნახეთ, არა, ვნახე საბოლოოდ უკვე რატომღაც პოზიცია შეცვლილი იყო და უმრავლესობა გადავიდა და ყველა თითქმის გადავიდა, რომ სჯობდა გაგვეფორმებინა ხელშეკრულება აი ამ პოზიციაზე. ეს პოზიცია გამოხატა. როდესაც სკოლაში დაუბრუნდით ტესქემის დახმარებით, შევარჩიეთ არგუმენტები არაბებთან ზავის დადების მომხრე და საწინააღმდეგო არგუმენტები, რასაც შემდეგ საკლასო დისკუსია მოყვა და თქვენ ალბათ გეცოდინებათ, რომ ბავშვებს საერთოდ ძალიან მოსწონთ, როდესაც ყველაფერს სურათს უღებენ და ეს იყენებენ ტექნოლოგიებს და აი ეს საბედნიეროდ აღმოჩნდა ჩემში მოსწავლეების გალერეაში ეს გადაღებული დაფა, სადაც არგუმენტები გვაქვს წარმოდგენილი. რაც შეეხება ბოლოს, აი გავლენაზე, როდესაც არაბთა სახალიფოს გავლენაზე საუბრობდით, აქ ონლაინ სივრცე გამოვიყენე ისევე და კახუთით
თამაში მოვახდინეთ. მართალია, კახუთზე წარმოდგენილი აი ეს შეკითხვები ძირითადად არის დეკლარატიული სახის, თუმცა პერიოდულად ჩერდებოდი და ვცდილობდი, რომ აი ესეთ რაღაცა პროცედურული ხასიათის კითხვები დამესვა და მიმართულებები მიმეცა, თუ როგორ უნდა გამოეყენებინათ საბოლოო პროდუქტში აი აღნიშნული შეკითხვები. ეხლა კონკრეტულად მინდა წარმოგიდგინოთ ნამუშევრები. მუშაობის დაწყებისთანავე მოსწავლეებს მივეცი სრული თავისუფლება, რომ როგორც სურდათ ინფორმატით წარმოედგინათ საბოლოო პროდუქტი. ელექტრონული ან ხელით გაკეთებული, ამავე დროს ურთიერთშეთანხმებით დავადგინეთ ნამუშევრის ჩაბარების ბოლო ვადა. ბავშვების ნამუშევრების საბოლოო პროდუქტი იყო ძალიან მრავალფეროვანი. ზოგი შეეცადა, რომ ესეთი დაძველების ეფექტი, ეხლა ეს კონკრეტულად ეს ნაშრომი იყო, დაძველების ეფექტი გააკეთა ჩაისფერით და ამავე დროს სახელებით შეიცვალეს, მოირგეს რაღაც აი კონკრეტულ შემთხვევაში ანთიმოზის ქალიშვილი თაია დაერქვა ბავშვმა სახელად. და ბავშვებმაც, როგორც ვითხარით, სხვადასხვა სახის ნაშრომები წარმოადგინეს. აი როგორც ხედავთ, ახლა არის ზოგი შეკიდული ბეჭდით, აი ესე გრაგნილის სახით და შეკიდული ბეჭდით. ზოგის ნაშრომი არის აი ესეთი ელექტრონული ვერსია, Word-ის ფაილი. ახლა მინდა რომ ეს Word-ის ფაილი გავხსნათ და გაჩვენოთ თქვენ როგორი ნაშრომია, საკმაოდ შრომატევადი სამუშაო გაწია ამ მოსწავლემ და სახელიც ელჩის ქალიშვილი გვანცა დაერქვა. ანუ ამით მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ბავშვების ფანტაზია საზღვარი არ აქვს და ძალიან საინტერესოდ წარმოაჩენენ თავიანთ ნაშრომებს ხოლმე. ეს გახლავთ PowerPoint-ში განხორციელებული ნაშრომი, თავდაპირველად არაბების შესახებ ისაუბრა ბავშვებმა და ბავშვმა მოსწავლემ და შემდეგ უკვე მრჩევლის მიმართვა დაწერა აი ესეთი ფორმით. კონკრეტულად ეხლა მინდა წარმოვადგინო რამდენიმე ნაშრომი, რომლის შეფასებაც მოვახდინე. მანამდე მინდა გითხრათ, რომ აი ამ დავალებაზე მუშაობის დროს ბავშვებმა მოახერხეს პრობლემის გადაჭრის გზების დასახვა. შეძლეს კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნება. უწყინვალედ მოახერხეს დროსა და სივრცეში ორიენტირება. სანამ საბოლოო პროდუქტს დადებდნენ, იკვლიეს სხვადასხვა წყარო, დასახეს სტრატეგიები. მოკლედ, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ მხოლოდ ამ ერთმა კონკრეტულმა დავალებამ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვლილ ყველა გამჭოლ უნარში წასწია ბავშვები და მიუახლოვა გრძელვადიან მიზანს, სამიზნეცნებებს და საფეხურის შედეგებს. ეხლა კონკრეტულად იმ ნამუშევარზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომელიც შევაფასე უნისტრუქტურული დონით. მოკლედ, აი აღწერა არაბთა ყოფა ცხოვრება მოსწავლემ, სახალიფოს შექმნის წინაპირობებზე ისაუბრა, ახალი რელიგიის შექმნაზე ისაუბრა, თუმცა როგორც ჩანს, ბოლომდე არ დაუკვირდა დავალების პირობას, ამიტომ ქართლის ერის მთავრის მრჩევლის სტატუსით მიმართა არაბებს და მოუწოდა მშვიდობისკენ. კონკრეტულად მინდა მოვიყვანო ნაწყვეტი მოსწავლის ნაშრომიდან. თქვენ თქვენი სახელმწიფოს დაცვისთვის უნდა იბრძოლოთ, არა სხვის სიკუთვნილი მიწისთვის, ასევე უნდა გაითვალისწინოთ თქვენი მეომრების მდგომარეობაც, რადგან მათი დიდი რიცხვი ამ ომებს შეეწირა და თუ არ გაჩერდებით, ამას უფრო დიდი მსხვერპლი ეყოლება, მათ შორის დაპყრობილი ტერიტორიის მოსახლეობის ნაწილიცო, წერს ჩემი მოსწავლე. და როგორც გითხარით, ეს ნაშრომი მე პირადად შევაფასე უნისტრუქტურული დონით. რა თქმა უნდა, წინასწარ მქონდა გამზადებული აღწერილობა, თუ რა მოლოდინები უნდა მქონოდა ბავშვისგან. აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაბამისი რეკომენდაციებიც მივეცი, რომლებსაც აქვე წარმოგიდგენთ ცხრილის სახით. ამავე ცხრილში მოსწავლისადმი მითითებებთან ერთად მოვათავსე კრიტერიუმების შესაბამისად, რა შეეძლო მოსწავლემ კარგად და რა დააკლდა მის ნაშრომს. მართალია, რომ კრიტერიუმებად ჩაშლას მხოლოდ მიმართებით დონეზე ვაკეთებთ, თუმცა ჩემთვის აი ეს ფორმა მეტად მოსახერხებელია. ყველაფერი ერთ სივრცეში მაქვს, ეს საშუალებას მაძლევს, რომ ბავშვის წინსვლა შევაფასო,
მათივე შესრულებული წინა ნაშრომის შესაბამისად, ხოლო მოსწავლეს რაც შეეხება, მხოლოდ შეფასება რეკომენდაციას ვუგზავნი. კონკრეტულ დავალებაზე მოსწავლეს გადავუგზავნე. საუბრობ არაბთა მსოფლიო ასპარესზე გამოსვლის წინაპირობებზე. აღწერ არაბთა ყოფა ცხოვრებასა და რელიგიას. ასევე ეხები მათ დაპყრობით პოლიტიკას. რაც შეეხება მიმართვის ფორმას, მიმართვა უნდა ყოფილიყო ერისმთავრისადმი, რადგან შენი მიმართვა არის არაბებისადმი, შესაბამისად გამოგრჩა დავალების მნიშვნელოვანი ნაწილი. რჩევის მიცემა ერისმთავრისადმი, სადაც არგუმენტირებულად იმსჯელებდი, როგორი ურთიერთობის დამყარება სჯობდა არაბებთან და რატომ. და მივეცი ესეთი რეკომენდაცია, გთხოვ კიდევ ერთხელ გაიაზრო დავალების პირობა და გამოთქვა შენი ვარაუდი ქართლის მხრიდან რომელი პოზიციაა მისაღები, დაცვის სიგელის გაფორმება თუ არაბების წინააღმდეგ ბრძოლა. ამისთვის მნიშვნელოვანია კარგად გაითავისო ეპოქა, საკუთარი თავი წარმოიდგინო შესაბამის ეპოქაში და ორივე მხრიდან შეხედო მოვლენებს. ამავე დროს გაითვალისწინე, რომ არაბებს არაერის თავი, არამედ ხალიფა მართავდა, ანუ ეს შეცდომა ჰქონდა ბავშვს დაშვებული და მიმართავდა არაბთა ერის თავს. რაც შეეხება შემდეგ ნაშრომს, შემდეგი ნაშრომი შევაფასე მიმართებითი დონით. აქ საინტერესოდ მოიქცა ბავშვის მან განმარტა, რომ ერისმთავრის რჩევის მეუღლეა და მეუღლის ავადმყოფობის გამო საკუთარ თავზე აიღო რჩევის მიცემა. მან ურჩია, რომ არაბებთან შობდა გაფორმებულიყო ზავი, მოიყონა სხვადასხვა არგუმენტი, რომ კონკრეტულად დაცვის სიგელის პირობები მსუბუქი იყო და ამავე დროს ისაუბრა კონტრარგუმენტებზე, შეეხო არაბთა სახალიფოს შექმნას, ახალი რელიგიის ისლამის ჩამოყალიბებას. მოსწავლემ აღნიშნა, რომ რამდენადაც მან იცის, რელიგიებს შორის დიდი განსხვავება არ უნდა იყოს, იგულისხმა ერთღმერთიანობა და სხვა საერთო ნიშნები, რაც გამორიცხავს კონფლიქტებს რელიგიურ ნიადაგზე. მოსწავლის ნამუშევარი, როგორც გითხარით, შევაფასა მიმართებითი დონით და მას ესეთი შეფასება და რეკომენდაცია მივეცი. საუბრობ არაბთა მსოფლიო ასპარესზე გამოსვლის წინაპირობებზე. აღწერ არაბთა ყოფა ცხოვრებასა და რელიგიას, ასევე ეხები არაბთა დაპყრობით პოლიტიკას. გამოთქვამ შენს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ სჯობდა დაცვის სიგელის გაფორმება არაბებთან. მოსაზრება სადასტურებს საინტერესო არგუმენტებით. მოყავს კონტრარგუმენტები. საუბრობ არაბთა სავაჭრო გზაზე, რელიგიაზე. რაც შეეხება არაბთა სახალიფოს შექმნის წინაპირობას, ნაშრომში კი იყო, მაგრამ და საქმიანობა, თუმცა ნაკლებად იყო გამოკვეთილი, ამავე დროს ნაკლებად განხილული დაცვის სიგელის პირობები და მოსწავლეს მივეცი რეკომენდაცია. გთხოვ კარგად დაფიქრდი, რამდენად მნიშვნელოვანი წინაპირობა იყო სახალიფოს შექმნის გზაზე, ახალი რელიგიის შექმნა. კიდევ ერთხელ გადახედე დაცვის სიგელის პირობებს, ეს შვალებას მოგცემ შენს არგუმენტებს საინტერესო ვერსიები დაამატო. აი ესეთი შეფასება და რეკომენდაცია გადავგზავნე. რაც შეეხება შემდეგ ნაშრომს, მინდა წარმოგიდგინოთ ამონარიდი ვიდეო პრეზენტაციიდან, ანუ მოსწავლემ გადაწყვიტა, რომ ვიდეო პრეზენტაცია გაეკეთებინა და იმედია, რომ ხმაც გაისმება თქვენთან. ცხადად. ანუ ხმა არის მის ხომ, მგონი. იცით, როცა თავშივე უნდა ჩაურთოთ ხმა გაზიარებისას. კი, არა უშოს, მე მოკლედ ვიტყვი, ახლა ბავშვი აღწერს, რომ აი ესეთი ფორმით გააკეთა და ისიც თავაზობს, რომ მშვიდობიანი ურთიერთობა უნდა დაემყარებინათ არაბებთან და დაცვის სიგელის პირობები უნდა მიეღოთ. და მე ახლა გავაზიარებ რა რეკომენდაცია მივეცი მოსწავლეს და ამის მიხედვით უფრო კარგად წარმოვიდგენ, რაზე საუბრობს მოსწავლე. საუბრობ არაბთა მსოფლიო ასპარესზე გამოსვლის წინაპირობებზე. აღწერ არაბთა ყოფა ცხოვრებასა და რელიგიას. ასევე ეხები არაბთა დაპყრობით პოლიტიკას. ამავე დროს კარგად გაქვს განხილული სახალიფოს შექმნის წინაპირობა. საუბრობ, რამდენად მნიშვნელოვანი წინაპირობა იყო სახალიფოს შექმნის გზაზე ახალი რელიგიის შექმნა. რა მნიშვნელობა ჰქონდა არაბეთის სახალიფოს შექმნას? გამოთქვამ შენს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ სჯობდა დაცვის სიგელის გაფორმება არაბებთან. მოსაზრება სადასტურებს საინტერესო არგუმენტებით. მოყავს კონტრარგუმენტები. საუბრობ ამავე პერიოდში საქართველოს გარეთ მიმდინარე გეოპოლიტიკურ ვითარებაზე.
კერძოდ ბიზანტიასა და სასანიანთა ირანის მდგომარეობაზე. განხილული გაქვს დაცვის სიგელის პირობები. საუბრობ არაბთა სახელმწიფოს შექმნის ეკონომიკურ და პოლიტიკურ გავლენასა და არაბთა სავაჭრო გზებსა და რელიგიებზე. სასურველია მეტი ყურადღება გაგემახვილებინა ისლამური რელიგიის გავრცელებასა და სახალიფოს შექმნის სოციალურ გავლენაზე. ნაშრომის ტექსტურ ნაწილში მიმართავ ქართლის ერის მთავარს, თუმცა პრეზენტაციისას ახსენე ქართლის ერის თავი. ანუ ეს პრეზენტაცია, რომლის ხმაც ვერ გავიგეთ, იქ თავიდან ბავშვი იწყებს, რომ მიმართავს ქართლის ერის თავს, რაც ფიქრობ, რომ ფაქტობრივი შეცდომა იყო, თუმცა რა თქმა უნდა ყურადღება გაამახვილე, რომ შემდგომისთვის აღარ დაეშვა. თქო ყურადღება გაამახვილო დეტალებზე. შეიძლება პარალელი გაავლო სხვა დამპყრობლებთან ან თანამედროვეობასთან, განაზოგადე შენი ნაშრომი და გამოდი არაბების ჩარჩოებიდან. მადლობა კარგი ნაშრომისთვის. ეს იყო ჩემი კომენტარი და აი იცით რა მინდა ახლა აქვე აღნიშნავ, რომ მართალია კრიტერიუმებით ეს ნაშრომი და წინა ნაშრომი ორივე აკმაყოფილებდა ამ მიმართებით დონეს, თუმცა ვთვლი, რომ ეს მეორე წარმოდგენილი ნაშრომი ბევრად უფრო ყოვლისმომცველი იყო და აშკარად უფრო მაღალ საფეხურს განეკუთვნებოდა, თუმცა თლად მიმართებითზე მაღალი ვერ გავრისკე და ვერ მივანიჭე ნამდვილად. რომ შევაჯამო უშუალოდ ეს დავალება, ხო? კლასში სულ მყავს აი ამ კლასში, კონკრეტულ კლასში 28 მოსწავლე და დავალება აბსოლუტურად ყველამ წარმოადგინა, თუმცა იყო სამი მოსწავლე ისეთი, რომელმაც რატომღაც მიუხედავად ამდენი შრომისა მაინც ამჯობინა მოკლედ ამოპრინტერებული მოეტანა და პრეზენტაციაც არ გააკეთა, ამიტომ მათი ნაშრომები პრესტრუქტურულ დონეზე შევაფასე და რა თქმა უნდა წინასწარ მქონდა აი ესე წარმოდგენილი და შექმნილი დონეების მიხედვით, თუ რა შეიძლება რა მოლოდინები უნდა მქონოდა ჩემი მოსწავლეებისგან. ეს იყო ყველაფერი ის, რაც მე თქვენთვის მინდოდა მეთქვა ამ ეტაპზე. ხო, მე თვითონ მოვახდინე ჩემი ნაშრომის დეკონტექსტუალიზაცია და წარმოგიდგინეთ თანამედროვე თბილისი და თანამედროვე საუდის არაბეთი როგორ გამოიყურება და რომ დღეს ნამდვილად მშვიდობიანი ურთიერთობა გვაქვს, ტურისტების გაცვლა, გამოცვლა და ესეთი ბედნიერად უგრძნობთ ერთად თავს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.